Prezidentis Morigi Shetsqaleba da Shetsqalebis gareshe darchenili Georgi Guichiani da Nika Chemia Telasis menedjeris Nika Luminadzis mqvelobistvis mschardebuleba prezidents ghia tserelit mimartes da uklebebis datsvats mostkhoves. Mati sakmit dges Rezi Khutsishvili da Gocha Merabishvilis daintereslen. Prezidentis Shetsqalebulta shoris Georgi Guichiani da Nika Chemia verts dges mokhtnen. Telasis menedjeris Nika Luminadzis mqvelobistvis mschardebuleba Georgi Margvelashvilis merve sapqrobilidan ghia tserelit mimartes. Georgi Guichiani და Nika Chemia თავს უდანაშაულო პატიმრებს უწოდებენ და პრეზიდენტს მათი უფლებების დაცვას თხოვენ. მსჯავრდებული Guichiani დღეს ციხიდან 20-30-აც დაუკავშირდა. მიმართა პრეზიდენტს, შეწყალების კომისია ორჯერ დააკმაყოფილა ჩემი თხოვნა, ორჯერ მისცა რეკომენდაცია პრეზიდენტს შეწყალებაზე. უფრო მეტიც, სახალხო დამცველი პირადად ესაუბრა პრეზიდენტს და უთხრა რომ არის უდანაშაულო და ხელი მოეწერა შეწყალების აქტისთვის. Ასევე შეწყალების კომისიის წევრები თალკი ესაუბრნენ პრეზიდენტს და უთხრეს, რომ არ უდანაშაულო, მათ შეისწავლეს ჩემი საქმე. Და პრეზიდენტის პოზიცია არის ასეთი, რომ თუ უდანაშაულოა, მაშინ სასამართლომ გაამართლოს მე რატომ უნდა შევიწყალო. ნიკოლოზ ლომინაძის შეკვეთით განზრახ მკვლელობის ორგანიზებაში გასაგებია ხო? 2006 წლის 7 მარტს თბილგაზის მაშინდელი დირექტორი გიორგი გვიჩიანი თელასის ფინანსური მენეჯერის ნიკა ლომინაძის მკვლელობის შეკვეთის ბრალდებით საკუთარ კაბინეტში დააკავეს. თელასის ფინანსური მენეჯერის ცხედარი 2002 წლის 13 აგვისტოს საკუთარ სახლში იპოვეს. ერთი მოწმის ნოდარ გვიჩიანის ჩვენების საფუძველზე სასამართლომ გიორგი გვიჩიანს და ნიკა ჩემიას უვადო პატიმრობა მიუსაჯა. მამხილებელი ჩვენების სანაცვლოდ კი ნოდარ გვიჩიანს, რომელსაც ჩადენილი ჰქონდა განსაკუთრებით მძიმე სხვადასხვაულები, საპროცესო შეთანხმება გაუფორმეს და სასჯელისგან სრულად გაათავისუფლეს. გვიჩიანის და ნიკა ჩემიას დაპატიმრებიდან რამდენიმე თვეში საქართველოს მთავარ პროკურატურაში შევიდა 2006 წლის 7 სექტემბრის დათარიღებული დასკვნა ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური ბიუროს საექსპერტო დაწესებულებიდან, რომლის მიხედვითაც მკვლელობის ადგილიდან ამოღებული თითის ანაბეჭდები მკვლელობისთვის დაპატიმრებულთა ანაბეჭდებს არ დაემთხვა, თუმცა დასკვნა არც სისხლის სამართლის საქმეს დაერთო და არც სასამართლოს გადაეგზავნა. გიორგი გვიჩიანის ადვოკატი მსჯავრდებულებს უკანონო პატიმრებად მიიჩნევს. ვინც განიხილა ეს საკითხები, ყველა დარწმუნებულია, რომ გიორგი გვიჩიანი აბსოლუტურად უდანაშაულოა და უკანონო თვითონ უკვე 10 წელია სასჯელს. საქმის მასალებით არანაირად არ დასტურდება ის ბრალდებები, რაც მას აქვს დაყენებული, პირიქით არის კურიოზები შიგნით და ვინ დარჩა ქვეყანაში ისეთი კონსტიტუციით აღჭურვილი უფლებამოსილი პირი, ვისაც შეუძლია სამართლიანობა, რა თქმა უნდა პრეზიდენტი. ამიტომ ნუ უყურებს პრეზიდენტი ნუმერაციის სიმძიმეს, უყუროს სამართლიანობის მხარეზეა და გამოიყენოს თავისი უფლებამოსილება. ამას ვითხოვთ ჩვენ და სხვა არაფერს. 2014 წელს გიორგი გვიჩიანს და ნიკა ჩემიას სასამართლომ უვადო პატიმრობა 15-15 წლის თავისუფლების აღკვეთით შეუცვალა. მას შემდეგ მსჯავრდებულებმა პრეზიდენტს შეწყალების თხოვნით რამდენჯერმე მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. შეწყალების კომისიის თავმჯდომარემ დღეს ის მიზეზები განმარტა, რის გამოც პრეზიდენტის შეწყალებულთა სიაში გვიჩიანი და ჩემია ვერ მოხვდნენ. შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ბატონ გიორგი გვიჩიანის და ბატონ ნიკოლოზ ჩემიას განცხადება იყო განხილული შეწყალების საკითხთა და კომისიაზე და შემდგომ პრეზიდენტთანაც იყო მსჯელობა ამის თაობაზე 2015 წლის ივნისში, მაშინ არ იყო მიღებული დადებითი გადაწყვეტილება. შესაბამისად, პროცედურების დაცვით ბატონ გვიჩიანს და ბატონ ჩემიას აქვთ უფლება და საშუალება, რომ შემოიტანონ შეწყალების თაობაზე განცხადება დებულებით დადგენილი ვადის გასვლის შემდგომ. საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის 9 ოქტომბრის შეწყალების აქტით საპატიმრო დაწესებულებებს 152 მსჯავრდებული დატოვებს. გიორგი გვიჩიანი და ნიკა ჩემია კი საქართველოს პრეზიდენტ შეწყალების მოთხოვნით კიდევ ერთხელ ოქტომბრის ბოლოს მიმართა.